გამარჯობა, თქვენ იყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას ავიღოთ ჩვენ მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით იმ ჰეშტეგის შესახებ, რომელთაც სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ მოგვიანებით. სირიაში რუსეთ-თურქეთის დაპირისპირების შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის პირველ ნაწილში. ჩვენ სტუმარი რონდელის ფონდის მკვლევარი ზურაბ ბატიაშვილი იქნება. გადაცემის მეორე ნაწილში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს პროექტის თემის ელჩების შესახებ მოგიყვებით. პროექტი ბათუმის ამერიკული კუთხის ორგანიზებით ხორციელდება. დეტალებზე სწორედ ბათუმის ამერიკული კუთხის კოორდინატორი მამუკა საფარიძე და პროექტის მონაწილეები გვესაუბრებიან. გადაცემაში ორ ვიდეოს ვნახავთ, თუ როგორია უსახლკაროების მდგომარეობა საქართველოში. ვიდეო ნათია ქართველაძემ მოგვიმზადა და მეორე ვიდეო პორტრეტით კი სამტრედიის ნომერ 1 საჯარო სკოლის მოსწავლეს იოანე მახარაძეს გავიცნობთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ Facebook-ის გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე თქვენ შემოგთავაზოთ ახალი თემები. სანამ ჩვენ პირველ თემაზე კონკრეტულად კი სირიაში რუსეთ-თურქეთის დაპირისპირებას მიმოვიხილოთ, მანამდე კი ვიდეო უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. ნათია ქართველაძის მომზადებული ვიდეო, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ვიდეო არის თუ როგორ რეალობაში ცხოვრობენ უსახლკაროები საქართველოში და სახელმწიფოს როგორი პოლიტიკა აქვს ამ მიმართულებით. ვნახოთ ვიდეო და დავ დაბით ეთერში. ალბათ ყველა სამართლობის განცდა გვეუფლება, როცა ვუყურებთ, რომ მასობრივი მშენებლობების ფონზე ადამიანები ან უსახლკაროდ ჩებიან, ან ცხოვრებისთვის შეუსაბამო პირობებში ცხოვრობენ. ამბები უსახლკარო ადამიანების შესახებ, რომლებიც ყოველ ზამთარს იყინებიან და იხოცებიან, ულმობელი შეხსენებაა იმისა, რომ საცხოვრისი ფუნდამენტურ საჭიროებას წარმოადგენს. ღირსეული საცხოვრებელი პირობები აუცილებელი ელემენტია მუდმივობის, სტაბილურობისა და დაცულობის შეგრძნებისათვის. სახლი წესრიგის, მთლიანობის, ფიზიკური უსაფრთხოების მძლავრი სიმბოლოა. ის იწვევს ადგილის შეგრძნებას, ფიზიკური მიკუთვნებულობის განცდას. უსახლკარობისა და საცხოვრებლის პრობლემა არა მხოლოდ სახელმწიფო პოლიტიკის, არამედ საჯარო სფეროს ერთ-ერთი გარიყული, არაპოპულარული თემაა. სათანადო საცხოვრებლის უფლების შინაარსი საკმაოდ ფართოა და ის მხოლოდ თავშესაფრის ქონას არ გულისხმობს. სათანადო საცხოვრებელი ნიშნავს შესაბამის სივრცეში უსაფრთხო, მშვიდობიან და ღირსეულ პირობებში ცხოვრებას. მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ქვეყნებში საცხოვრისის უზრუნველყოფა მუნიციპალური პოლიტიკის ერთ-ერთ უმთავრეს საკითხს წარმოადგენს და მოაზრებულია როგორც ადამიანის ფუნდამენტური უფლების განხორციელება. ამ ქვეყნებში არსებობს არაერთი მექანიზმი იმ პირთა ღირსეული საცხოვრებით უზრუნველყოფისათვის, რომელთაც არ შესწევთ უნარი საკუთარი სახსრებით უზრუნველყონ ეს ფუნდამენტური უფლება. ეს ქვეყნებია დანია, პორტუგალია, შვედეთი, ნორვეგია და ასე შემდეგ. მაგალითად, გერმანიაში ბავშვთა კეთილდღეობის სააგენტოს ძირითადი ფუნქცია მოზარდის წორ ფიზიკურ, სოციალურ და ემოციურ განვითარებაზე ზრუნვა და ამისათვის საჭირო ოჯახური სივრცის უზრუნველყოფაა. იმ შემთხვევაში, როდესაც ფინანსური რესურსების სიმწირის გამო თავად ოჯახი მოზარდის სწორად განვითარებისთვის საჭირო გარემოს შექმნას ვერ ახერხებს, სააგენტო უზრუნველყოფს ოჯახისთვის შესაბამისი ფინანსური დახმარების გაწევას, ოჯახის წევრისათვის სტაბილური სამსახურის მოძებნას და არასრულწლოვანის პოტენციური უსხლკარობის თავიდან აცილებას. საქართველოში სხვადასხვა დროს ჩატარებული სხვადასხვა კვლევა აჩვენებს, რომ წლების განმავლობაში ბევრი მიზეზის გამო უამრავი ადამიანი დარჩა ჭერის გარეშე. ნაწილი სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ შენობებში განთავსდა, სადაც ცხოვრებისთვის შეუსაბამო პირობებში ცხოვრობს. მიუხედავად ამისა, არ არსებობს ერთიანი ხედვა, პოლიტიკა, რომელიც უსახლკარობის მიზეზებს შეისწავლიდა. ასევე არავის შეუფასებია მასშტაბი, რადგანაც არ არსებობს უსახლკაროთა რაოდენობის ერთიანი სტატისტიკა. წლების მანძილზე არასათანადო საცხოვრისის პოლიტიკამ ამ მისმა არარსებობამ მიგვიყონა იქამდე, რომ დღეს მასობრივად ხედავთ სოციალურ ქსელებში ჯგუფებს, სადაც ადამიანები ითხოვენ დახმარებას. ისინი მასობრივად რჩებიან სახლკარის გარეშე, რადგანაც ჯანდაცვის სისტემამ ვერ უზრუნველყო მათი ან მათი ოჯახის კეთილდღეობა და გაყიდეს უკანასკნელი საცხოვრისი. მევახშეებზე საუბრისას ალბათ მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ უამრავი შემზარავი კადრის მიღმა, სადაც სახლებიდან მრავალშვილიან ოჯახებს, პენსიონერებს, ომის ვეტერანებს ასახლებენ, საქართველოს პარლამენტის წევრები დგანან. პარლამენტის ზოგიერთი წევრი, მათ შორის ოფიციალურ დეკლარაციაშიც კი არმალავს, რომ სამევახშეო საქმიანობითაა დაკავებული. დღეს გვაქვს რეალობა, როცა საქართველოში ადამიანები ან გაუსაზრდელ პირობებში ცხოვრობენ და ამის გამო იღუპებიან, ან უსახლკარობის გამო კვდებიან.
Ale dini matulba na tia karciot este meze mușa obistuiz da martlat savalaluam vitare pitem. Dacă mare bară gurs na tiam tu care se vop sarto politică usa creptan da caușire pit da imsib se creptan da caușire pit sadat smokala ke șezleb da schovre pasta este salen dini camutroiva. Da ce înșemnă tema zeum da gada uite. Da uite cod sarta șurisu am bebze sau brit. Vod gebiz gamaluba și siris idilbis provincia și vitare ba uki dure sat da zapulia. Ruseta da turke ciori siria stan da caușire pit și tahmeba rusumam harem da arguie. Ola perici lui სერიაში რუსეთის ასად რეჟიმის შეტევი. დაიწყო აღსანიშნავია, რომ ასადის ძალები იდლიბზე თავდასხმას კვლავ აგრძელებენ და უკვე რამდენიმე ქალაქი აიღეს. პარალელურად კი იდლიბიდან თურქეთის მიმართულებით ლტოლვილთა ახალი ტალღა დაიწრა. Უფრო დეტალურად თუ რა ხდება ჩრდილოეთ სირიაში, რა თანდები პროცესები შეიძლება მოუყვეს აღნიშნულ დაპირისპირებას და როგორ აისახება ყოველივე მეზობელ ქვეყნებზე, რონდელის ფონდის მკვლევარი ზურაბ ბატიაშვილი მოგვიყვება. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით, თქვენ უკვე პირდაპირ ეთერში ხართ, როგორ გასმით ჩვენი ხმა? საღამშვიდობისა. Მოგესალმებით, მიესალმებით ქვეყნის მოყვებას. ბატონო ზურა, საუბარი უნდა დავიწყოთ ბოლო დღეების განმავლობაში სირიაში განვითარებული მოვლენების შესახებ. მაყურებელს რომ მოუყვეთ ერთგვარი ქრონოლოგია, როგორ დაიწყო ეს ვითარებები, რა მიზეზით, რა წინაპირობა ჰქონდა რუსეთსა და ამ შემთხვევაში თურქეთს შორის სირიასთან დაკავშირებით დადებულ შეთანხმების დარღვევას, ვის ინტერესები იკვეთება და რა ვითარება ახლა სირიაში? Takme imašia rom, Sirija și samokalakro om, teoria ta stekme ecile șandeg în binareu, eu spa activura, tu veți face ili am în binareu, sta na hrevari milioni de ani ai dai un bamo și ori milioni de asa pice de da, milionul vita de ani ani ica, am devnilat, sa cutara pe pana și am da tovilat lui Stoic. Am etapze, rogor ceas ruset, m-a gadat cu itarom, movit ro, polom de mii, poate dați pe bulisakme, anu, isrom, opoziției ძალები გაანადგუროს საბოლოოდ და ამის გადა ამ გადაწყვეტილების მიზეზი დავინახოთ რომ დაიწყო მასირებული შეტევა ჩრდილოეთ სირიაში მდებარე იდლიბის პროვინციაში სადაც არამხოლოდ ხართ ოპოზიციის და ჯიჰადის ფოლის ნაწილები აგანობრებული არ მოგაცარიან მოსახლეობა ძალზე დიდი რაოდენობით 4 მილიონამდე ადამიანია მათეს დაბილებია ადგილინა კოალიციები იქ ჩრდილოეთი რომელსაც კიდევ ხელახლა მოუწია ახლა ახლა და დაახლოებით 6 მილიონი ადამიანი თურქეთის საზღვრების შემ დაიწყო დამატებით. თურქეთს ისედაც ჰყავს უკვე წლების განმავლობაში ძალიან დიდი პოლიტა ნაკადი იღებული დაახლოებით 5 მილიონი პოლიტური თურქეთი, რომელთა ცენტრად ძალიან სახელმწიფოა გაკავშირებული და ძალიან დიდ პრობლემას იგივე თურქეთის ეკონომიკის. შესაბამისად, თურქეთისთვის საერთოდ მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს ამ დიდი მასების დაძრა თურქეთის მიმართულები და აქედან გამომდინარე თურქეთმა გადაწყვიტა სამხედრო ფაქტორისგან ჩარეულიყო და ახლა სამ თურქეთშიც დამატებით სამხედრო ძალების გამოს რეგიონში, თუმცა ჯერჯერობით დასაცხედავს რუსეთის სახალხო მხარდაჭერით ასადის რეჟიმი ახერხებს წინსვლას და დამატებით ტერიტორიების დაკავებას, არამხოლოდ დამატებით ტერიტორიები დაიკავოს, არამედ იგივე ხმა თურქეთის სადამკვირვებლო მისიები, რომელიც რეალურად სამხედრო ბაზებია, მოაღწიეს ალყაზე. შესაბამისად, ძალიან ცნობი სიტუაცია ამპრილ შექმნილი მოგახსენდება შეტაკებების დროს დაიხოცა, როგორც თურქი სამხედროები, ისე რუსი სამხედროები აღარაფერს ამბობ ადგილზე იგივე ასადის რეჟიმის ებრძოლებზე და ოპოზიციის ებრძოლებზე. მსხვერპლი არის ძალიან დიდი, მათ შორის მსხვერპლი არის სამოქალაქო საზოგადოებაში, სამოქალაქო ადამიანები ყოველგვარი მონაწილეობის გარეშე ქალები და ბავშვები მოხუცები იღებებიან რუსული დაბომბების შედეგად. მოკლედ ხართ შექმნილია საკმაოდ კრიზისული სიტუაცია. დიახ ბატონ ზურაბ, კრიზისული სიტუაცია და ყურადღების ცენტრში არის იდილბის პროვინცია, როგორც აღნიშნეთ. როგორია ოფიციალური ანკარის პასუხი, საინტერესოა, და ასევე ამ დაპირისპირებაში როგორ შეიძლება გაგრძელდეს რუსეთ-თურქეთ შორის ურთიერთობა, რამდენად აქვთ მათ კომუნიკაცია მიმდინარე მოვლენების ფონზე? Comunicația არის prezidentem mai sau des funcția Robert Chas de a spăti leva gaime a fost sam și două șe cam ferba de a copila imi domnul rog pedeau cum sau de lumea pedeau mi isă mi bine are ops dar lia sa interesul a is igiu am situații ca să vișem de că storeț prezidentul Erdogan este Ucraina asta Ucraina s-a armie sau
დახმარება. ცოტა საბამისად, თურქეთის ლიდერ ერთხელ დაინახეს, თუ რეალურად თურქეთთან დაბეჭდილი შეკრულება ანკარა მოსკო გადანაწეული სამხრეთ შეკრულებების დარღვევაში, თუმცა პირიქით რუსეთი მეორე მხარე გადანაწეულებს ამ შემთხვევაში გაჩუმებულია და ხელს იშვებს ასადის რეჟიმისკენ, რომ მოლაპარაკება დაელაპარაკეთ ასადის რეჟიმი. ყველა მისთვის ასადის რეჟიმი არის რუსეთის მარიანტი და ერთნაირად ვერ გადავდგა. ბატონოზურაბ, უნდა ჩაგეკითხოთ მაგსაკთან დაკავშირებით, თქვენ თქვით და ასევე აღნიშნეთ, რომ რუსეთი როგორც ყოველთვის დუმილის პოზიციას ირჩევს, ასევე უნდა ვთქვათ ისიც, რომ საჰაერო სივრცეს ფაქტობრივად არაერთი მონაცემებით სირიაში რუსეთი ძალიან კარგად ფლობს და ბოლო პერიოდში თუ გადავხედავთ განცხადებებს, იგრძნობა ისიც, რომ რუსეთმა უკვე დაიწყო ინფორმაციის გავრცელება იმის შესახებ, რომ თურქეთის შესაძლო კავშირების შესახებ ჯიჰადისტებთან აი ეს ინფორმაციას ავრცელებს. საინტერესოა, რატომ იქცევა რუსეთი ასე და რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს მისი ეს დუმილი? რა ვითარება შეიძლება მიიღოთ იმ შემთხვევაში, თუ დეესკალაცია არ მოხდება ამ შემთხვევაში? თუ დეესკალაცია არ მოხდება, მინიმუმ ჩვენ მივიღებთ სირია თურქეთის პირდაპირ კონფლიქტს და სადაც არაპირდაპირ გზით იქნება რუსეთი ჩართული. რეალურად რასაც ხედავთ, რაც შეეხება იმ განცხადებებს, რაც თურქეთის მიმართულებით გაკეთდა, ჩვენ კარგად ვიცით, თუ როგორ კონტროლდება რუსეთში მედია, მათ შორის პრესა, და სწორედ პრესას კი გაჩნდა ანტიტურკული სტატიები და თურქეთის გადანაწეულება სერბიული ხედავთ პრესაში. ეს შემთხვევითი არ არის, ეს ყველაფერი არის ორგანიზებული და საერთო დიდი სცენარის ნაწილია, სადაც რუსეთი უნდა გამოვიდეს საერთაშორისო არენაზე ძლიერი და გამარჯვებული მხარე. ბატონ ზურაბ, ასე საინტერესოა, როგორ აისახება ეს კონფლიქტი მეზობელ ქვეყნებზე, კონკრეტულად საქართველოზე, და რამდენად შეიძლება დავუკავშიროთ ამ კონფლიქტის მიმდინარეობას ის ფაქტი, რომ ოფიციალური თურქეთი გამოვიდა, ასე ვთქვათ, განცხადებით, რომ ნატომ უნდა დააჩქაროს, ასე ვთქვათ, საქართველოს გაწევრიანება ამ კავშირში. იახე, სწორედ ამ დაძაბულ ერთობასაც შეგვიძლია დაუკავშიროთ, რადგან თურქეთმა დაინახა რამდენად არასანდოა რუსეთთან დაახლოება, რუსეთთან კავშირების დამყარება და მას სჭირდება ვულნერაბელია რეგიონში მოკავშირე, და ამ შემთხვევაში ნატოში გაწევრიანებული საქართველო შესაძლოა იყოს ყველაზე კარგი და ბუნებრივი მოკავშირე. დიახ, ბატონო, აუცილებლად უნდა გითხოთ, ქალაქ იდლიბიდან თურქეთის მიმართულებით ბოლო ორ თვეში დაახლოებით 900,000 ადამიანი, ანუ 900,000 ტოლვილი დაიძა, ძირითადად ბავშვები, ქალები და მოხუცები. თურქეთს ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში საზღვრები საკმაოდ კარგად აქვს გაძლიერებული, თუმცა ამ ხალხის ბედი როგორია, როგორ განვითარდება მათი მდგომარეობა, და მნიშვნელოვანია ამ საქმეში ამერიკის შეერთებული შტატების მონაწილეობა. რა პოზიცია აქვთ მათ და თუ სამხედრო თვალსაზრისით შევხედავთ, რამდენად მყარად არიან ისინი ახლო აღმოსავლეთში და ზუსტად აი ამ ტერიტორიაში, რამდენად აქვთ მათ გავლენები? შეერთებულმა შტატებმა მხარი დაადო სირიის სამხედრო ბრიგადების ნაწილები, თუმცა ეს არის ტომიგი სამხედრო ძალით ჩაერევა ამ კონფლიქტში. უპირველეს ყოვლისა ეს დიპლომატიური განცხადებები არის და დიდი ალბათობით დიპლომატიური განცხადებებას დარჩება. რა შეეხება ტოვილებს, ჯერჯერობით სიტუაცია კონტროლდება, თუმცა არავინ იცის რა მოხდება მას შემდეგ, რაც უშუალოდ ქალაქ იდლიბზე მიიტანეს შეტევა, სადაც 1,000,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ისინი დიდი ალბათობით დაიძებიან ისინი თურქეთისკენ. ჯერჯერობით დასახელდა თარიღი ის, რომ ასადის რეჟიმი და მისი ჯარები 4 კილომეტრის დაშორებით დგანან ამ ქალაქთან, და ამ ქალაქზე შეტევის დაწყების შემდეგ უფრო დიდი მასები სავარაუდოდ დაიჭირება თურქეთის მიმართულებით. და ბოლოს, ბატონო ზურაბ, ერთგვარად რო ისევ შევაჯამოთ, რა პროგნოზი შეიძლება გავაკეთოთ სირიაში მიმდინარე, ჩრდილოეთ სირიაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მოვლენების როგორ განვითარება შეიძლება ველოდოთ? ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში ვიდობას და სტაბილურობას ნაკლებად უნდა ველოდოთ. ახლო მომავალში ჯერ ისევ ესკალაცია გაგრძელდება, ჯერ პიკს არ მიუღწევია ესკალაციას, და
Patanzuet, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ასევე სერიაში მიმდინარე მოვლენების მიმოხილვისთვის, თქვენი ანალიზისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ზურაბ ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი. ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ეხლა კი მარიამ, ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. Უნდა გავაგრძელოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ საუბარი, თუმცა ამჯერად შევეხებით კონკრეტულად ჩვენს ქვეყანას, შიდა ამბებს და ახალგაზრდობას, შეიძლება ითქვას ქვეყნის განვითარებისთვის ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ძალას. დღეს გავიცნობთ ახალგაზრდას სამტრედიიდან, იოანე მახარაძეს, რომელიც სამტრედიის ნომერ 1 საჯარო სკოლაში სწავლობს. ძალიან ის აბიტურიენტია, ბევრი რამ აინტერესებს და ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული მომავალ პროფესიასთან დაკავშირებით, თუმცა აქვს ძალიან საინტერესო დამოკიდებულებები და მოსაზრებები როგორც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე გლობალურ გამოწვევებთან დაკავშირებით, როგორიცაა კლიმატური ცვლილებები, საერთაშორისო პოლიტიკა და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო და თავად მოგვიყვება ამ საკითხების შესახებ. ნახოთ ვიდეო. უფრო მეტ დეტალს გავიგებთ. და ახალგაზრდობის საჭიროების შესახებ გავაგზავნებთ უკვე შემდეგ ჰეშტეგში საუბარს. მე ვარ ივანე მახარაძე, მე-12 კლასის მოსწავლე, ვსწავლობ და ვცხოვრობ სამტრედიაში, სამტრედიის პირველ საჯარო სკოლაში. სამტრედიაში ბავშვები, რომლებიც სპორტითა და სხვადასხვა ინტელექტუალური ღონისძიებებით არიან დაინტერესებული, სივრცეები საკმაოდ არის, ვინაიდან განვითარებულია ინტელექტ კლუბი, ნუ რასაც როდის ბრეინდინგი იქნება თუ ჯეპარდი, რასაც როდის ასე ვთქვათ სხვადასხვა სახეობები და განვითარებულია სხვადასხვა სპორტული წრეებიც. ჩამოყალიბებული არ ვარ, ვინაიდან 2010 წლიდან დაახლოებით დაინტერესებული ვარ პოლიტიკით, შესაბამისად საერთაშორისოზეან სამართალზე ჩაბარებას ფიქრობდი, მაგრამ ვინაიდან გეოგრაფიაც მაინტერესებს, ამიტომ ერთ-ერთ ვარიანტად განვიხილავ გეოგრაფიას. გეოგრაფიის ოლიმპიადას, რაც შეეხება, ტარდება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ. ყავს დაახლოებით 70,000 მონაწილე პირველ ტურს ჩამურა და მეორე ტურში გადადის 1000 საუკეთესო მოსწავლე. წელს მივიღე მონაწილეობა 5 საგანში პირველ ტურში და 5-ვეში ვიყავი ნახევარფინალში, ხოლო ნახევარფინალიდან ფინალში გადასული ვარ ისტორიასა და გეოგრაფიაში. ისტორიაში მე-5 ადგილით, გეოგრაფიაში პირველი ადგილით. საქართველოს აქვს, შეიძლება ითქვას, საკმაოდ რთული გეოგრაფიული პოლიტიკური გეოგრაფიული მდგომარეობა, რაც ფაქტია, იმიტომ რომ არის ნატოსა და რუსეთის საზღვარზე, იმ მხრივ რომ თურქეთი ნატოს წევრია და ნუ რუსეთი მთავარი ნატოს მოწინააღმდეგე. ფიქრობ, ერთადერთი მარტივი გამოსავალი ამ მომენტისთვის არის, რა თქმა უნდა, გეზი ევროკავშირისგან, რომელიც აღებული აქვს ქვეყანას, ვინაიდან ევროკავშირი არ არის სამხედრო ორგანიზაცია, ხოლო რაც შეეხება ნატოს, ძალიან ბევრ დადებითთვისებასთან ერთად, რაც გულისხმობს საქართველოსთვის უსაფრთხოების გარანტირებას, მეხუთე მუხლის ამოქმედებას მთელს ქვეყანაში, შეიძლება ოდნავ სახიფათო რამ მოუტანოს ქვეყანას იმ მხრივ, რომ ამბობენ, რომ რუსეთი არ შეეგუება საზღვართან ნატოს მუშებას, რაც რა თქმა უნდა რეალურია, თუმცა ასე ვთქვათ, ბალტიის ზღვის ქვეყნები ამ სტერეოტიპსაც აქარწყლებს და ვხედავთ, რომ რუსეთი მშვენივრად ეგუება ნატოს მოსაზღვრე ქვეყნებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ დასავლეთისკენ მიმართული ვექტორი არის შეუქცევადი, აუცილებელი და ერთადერთი განვითარების ასე ვთქვათ საშუალება დღეს საქართველოსთვის არის ევროკავშირი. მით უმეტეს 2004 წელს, როცა იყო ევროკავშირის ყველაზე დიდი გაფართოება და შეუერთდა ბალტიის ზღვის ქვეყნები და ბალკანეთის ქვეყნები, ამ ქვეყნებმა ასე ვთქვათ ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგეს წინ და ეს არის პირდაპირ უჩვენებს ევროკავშირს, რისი მოტანა შეუძლია განვითარებადი ქვეყნისთვის და ნატოს, რისი მოტანა შეუძლია თურქეთია ამის მარტივი მაგალითი, ან გნებავთ სხვა ქვეყნები, რომლებიც ნატოს წევრია, ასე ვთქვათ, ნატო უზრუნველყოფს მშვიდ ეკონომიკურ განვითარებას, ჩემი აზრით.
სასკოლო, ასე თქვა, ცხოვრებაში და სასკოლო ცხრილებში ეკოლოგიის შეტანა როგორც ცალკე საგნად, ჩემი აზრით, ამას მალე მიხვდება მსოფლიო რომ არის აუცილებელი. დღეს საბედნიეროდ საქართველოში თავის გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე კატასტროფა ჯერ არ გამოუწევია გლობალურ დათბობას. თუმცა სხვა ქვეყნებში ხედავთ, რომლებიც ისე და ცხელ ბუნებრივ სარტყელში მდებარეობენ, იწვევს ხანძრებს, მაგალითად ავსტრალია იქნება, ბრაზილია იქნება, სამხრეთ აფრიკა იქნება. უნდა შევაჩვიოთ ბავშვი ალბათ პირველი კლასიდან, რომ ანუ ეკოლოგია და ბუნების დაცვა არის აუცილებელი და ბუნების დაცვის სამინისტრო, ასე ვთქვათ, უნდა იყოს პრივილეგირებული უფრო მეტად. თავარი არის, რომ მოსწავლემი იპოვოს საკუთარი ინტერესი და დაეკმაყოფილოს საკუთარი ინტერესი. თვითონ ქვეყანაში განათლების სისტემა ისეთია, რომ ყველა მოსწავლე ვერ იკმაყოფილებს, იმიტომ რომ ყველა მოსწავლეს არ შეუძლია ყველა საგნის სწავლა. და თუ რა თქმა უნდა სტერეოტიპია ესეც, რომ ასე ვთქვათ, მოსწავლე უნდა იმ შემთხვევაში ჩაეთვლება ბეჯითად და წარმატებულად, თუ სწავლობს ყველა საგანს, რაც ჩემი აზრით არის უდიდესი შეცდომა. რადგან ზოგიერთი ადამიანი ტექნიკური აზროვნებისა, ზოგი ჰუმანიტარია, ზოგი საბუნებისმეტყველო და ზოგიერთი ადამიანი არის, ვისაც არ აქვს ტექნიკური აზროვნება, მაგრამ ჰუმანიტარი არის და ამავდროულად ძალიანაა განვითარებული საბუნებისმეტყველო აზროვნება და უყვარს ისეთი საგნები, როგორებიცაა ქიმია, ფიზიკა ან ბიოლოგია პირდაპირ, რაც მოდის შეხებაში ამ საბუნებისმეტყველო ამბებთან და გლობალური დათბობისგან გამომდინარე იქნება მალე საბუნებისმეტყველო განათლება აუცილებელი და გადასარჩენად საჭირო. კემბრიჯის გამოცდები, პეტის, IFT, სხვადასხვა ტიპის გამოცდები ტარდება ყოველწლიურად საქართველოში და ამოწმებს ბავშვის ან ნებისმიერი ადამიანის ასაკის შეუზღუდავია ინგლისური ენის ცოდნის დონეს. და არა მარტო სხვა ენებშიც ტარდება მსგავსი გამოცდები, რა კემბრიჯი რა თქმა უნდა ატარებს ინგლისურში და წელს გავედი ამ გამოცდებზე, ესე ჩატარდა შეფასების და გამოცდების ეროვნულ ცენტრში, 4 თუ 5 აპლიკანტი ვიყავით ჯამში დარეგისტრირებული და მოახერხა ჩაბარება და სერტიფიკატის აღება. ყოველ შემთხვევაში ბაკალავრის დამთავრებას ვაპირებს საქართველოს უნივერსიტეტებში, ერთ-ერთში და შემდეგ უკვე გაგრძელებას კი ვაპირებს საზოგადოებრივ და კემბრიჯის სერტიფიკატიც უკვე იძლევა მის საშუალებას, ვინაიდან ბევრი უნივერსიტეტი არსებობს, სადაც შეგიძლია შენი შედეგი გადააგზავნო და იქ უკვე ინგლისურის ცოდნის ხრივ, ასე ვთქვათ, დაზღვეული ხარ. ამიტომ ვაპირებს საზოგადოებრივ, ნუ ევროპულ ქვეყნებში ან ამერიკაში ფიქრობ საზოგადოებრივ სწავლა, ოღონდ ტვინების გადინების პროცესი, რაც ემიგრაციას თან ახლავს, საზოგადოებრივი წასვლა და დარჩენა და მთელი რესურსის, იმ რესურსის, რომელსაც საქართველო გაძლევს სხვა ქვეყნისთვის მოხმარა, არის დიდი შეცდომა და პირიქით იქ მიღებული უნდა გამოვიყენოთ საქართველო. მე ძალიან მიყვარს სხვა ადამიანებისთვის ცოდნის გაზიარება, ჩემი აზრით ამაზე დიდი, ასე ვთქვათ, სიამოვნება არ არსებობს. მით უმეტეს ცნობილი პროფესიული უნარების, ასე ვთქვათ, პირამიდა არის, რომ ადამიანი ყველაზე მეტ 95% მასალისას სწავლობს სწავლებით, ესე იგი, როდესაც სხვას უზიარებს ცოდნას. ამიტომ მომავალი გუჩვენებს როგორ გამოვიყენებ, მაგრამ ჩემი აზრით სხვა ადამიანების დახმარება და განათლების მიცემას, თუმდაც იმის, რაც შენ კარგად იცი და ასე ვთქვათ, იმა უნდა მოგცე ის, რაც მან კარგად იცის, არის დიდი სიამოვნება. წარმატებები იონი მახარაძის ყველა იმ ბიზნეს მიღწევაში, რაც დასახული აქვს და მოდი რაღა უსურვოთ, მოკლედ ამბერ მიმართულებით არის განვითარებული ეს ადამიანი და ძალიან კარგია თუ ჩვენი განათლების სისტემა შეუწყობს ხელს იმაში, რაც ინტერესები აქვს, რომ დაუკმაყოფილოს. და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ვაგრძელებთ ერთგვარად ახალგაზრდების და ახალგაზრდობის შესახებ საუბარს. ხულოს კულტურის ცენტრის ბიბლიოთეკაში ამერიკული კუთხის ფორმატის საგანმანათლებლო ცენტრი გაიხსნება ახალგაზრდული პლატფორმის ფარგლებში. მომდევნო 5 თვის მანძილზე რამდენიმე პროგრამა განხორციელდება, მათ შორის მედია წიგნიერების სესიები, პროფესიული ორიენტაციის ვორკშოპები, ტოლერანტობის კლუბი და სხვა. თემის ელჩები ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საგრანდო პროექტია, რომელიც ბათუმის ამერიკული კუთხის ორგანიზებით ხორციელდება. უფრო მეტ დეტალს თავად პროექტის მონაწილე ბიქეთი აბულაძე, ხულოს საჯარო სკოლის მოსწავლე, ზურა ბოლქოძე, სოფელ განახლების საჯარო სკოლის მოსწავლე და მამუკა საფარიძე, ბათუმის ამერიკული კუთხის კოორდინატორები გაგვაცნობენ, რომლებიც ჩვენი გაცემის სტუმრები არიან. გთხოვთ მობრძანდეთ. ამ შემთხვევაში მამუკა და ქეთი ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან, ხოლო ზურა Skype-ის საშუალებით პირდაპირ ეთერში ყავს ხაზე და ისიც მოკლედ მონაწილეობს ჩვენ საუბარში.
დავიწყოთ ზოგადად პროექტის შესახებ საუბარი, სანამ ასე ვთქვათ პროექტის მონაწილეებს უფრო ახლოს გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს, მამუკა რომ მოგვიყვე, რას გულისხმობს ეს პროექტი და რატომ და როგორ შეერჩა ამჯერად მხოლოდ ხულოს მუნიციპალიტეტი. ხო, ძალიან სასიამოვნო პროცესის შესახებ მინდა მოგითხრათ და დიდი მადლობა რომ გვაძლევთ საშუალებას ამ ძალიან ღირებული პროექტის შესახებ საზოგადოებას ვამცნოთ. თემის ელჩები როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის პროექტი რომელიც გამოცხადდა შემდგომი სემესტრში ამერიკის საელჩოს მიერ და ის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებული ამერიკული კუთხეების ორგანიზებით მათი მეშვეობით ხორციელდება. ბათუმის ამერიკულ კუთხეში ამ პროექტისთვის სულ სამი საკონკურსო გუნდი დაფუძნდა, ასე ვთქვათ, და მათგან ერთ-ერთი გახდა თაც უკვე გამარჯვებული გუნდი, ხოლოში არსებული სკოლების მოსწავლეებისგან შემდგარი გუნდი. ეს პროექტი გულისხმობდა იმას, რომ ახალგაზრდები თავად გამხდარიყვნენ ელჩები, წარმომადგენლები საკუთარი თემის, საკუთარი პატარა საზოგადოების, ასე ვთქვათ, მოეკვლიათ ის საჭიროებები, რაც ადგილობრივ თემში არსებობდა და შემდგომ ეს იდეები სპეციალური საგრანტო ფორმის სახით წარადგინათ ამერიკის საელჩოს შესარჩევი კომისიისთვის. ისე აღმოჩნდა, რომ არსებულ სამ გუნდს შორის ყავდა გუნდი, ორი გუნდი ბათუმიდან, ხოლო ერთი გუნდი ხულოდან, ნუ საუკეთესო იდეა პროექტის სახით წარმოადგინა ხულოს. ეხლა აუცილებლად უთხრა ჩვენს მაყურებელს, გარდა გამარჯვებული იდეისა, კიდევ ის ორი იდეა რა კონცეფციის მატარებელი იყო და უკვე მონაწილეებთან გადავალთ შემდეგ. კი. აღნიშნული ორი იდეა, რომელიც სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ დაფინანსდა, ერთ-ერთი იდეა წარმოდგენილი იყო ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ, მათ სურდათ სტუდენტებისთვის მიეწოდებინათ განათლება სპეციალური მოდულის მეშვეობით, რომელიც ეხებოდა რეპროდუქციულ უფლებებს და სქესობრივ განათლებას ახალგაზრდებში. ხოლო მეორე იდეა გულისხმობდა განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პირებისთვის ადაპტირებული გარემო შეთავაზებას. ორივე პროექტი ძალსახად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, თუმცა ხულოს მოსწავლეებისგან შემდგარმა გუნდმა უფრო კარგად გაწერილი და უფრო დეტალურად ჩამოყალიბებული საგრანტო ფორმა შემოიტანა, ამდენად გამარჯვება საელჩოს მიერ ამ ახალგაზრდებს ერკოთ. ქეთი, რომ მოგვიყვე თქვენი იდეის შესახებ უფრო დეტალურად, თქვენი გუნდის შესახებ, ვისგან შედგებოდა ეს გუნდი და როგორ აპირებთ, ვთქვათ, თუ გაქვთ უკვე ჩამოყალიბებული სამუშაო გეგმა, როგორ აპირებთ მიზნების განხორციელებას? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში. იდეა იყო შემდეგი, რომ გვინდოდა გაგოკეთებინა სივრცე, სადაც ახალგაზრდები შეძლებდნენ თავიანთ უნარების განვითარებას, მიიღებდნენ იმ ცოდნას, რაც იყო მათი განვითარებისთვის საჭირო. რეალურად არაფორმალური განათლება ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია დღესდღეობით და უკვე ფორმალურ განათლებასთან ერთად არაფორმალური განათლება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის. ჩავატარეთ კვლევა პროექტის დასაწყისში და გამოვავლინეთ ის საჭირო თემები, რომლებიც ჭირდებოდათ ახალგაზრდებს, რომლების განხილვა ჭირდებოდათ ახალგაზრდებს და რომლებიც იყო ყველაზე პრობლემატური საკითხები ჩვენს თემში. აქედან გამომდინარე შევარჩიეთ ხუთი პროექტი: მედია წიგნერება, რელიგიური უთანასწორობა, ნაადრევი ქორწინება, იყო კიდე ჯანსაღი ცხოვრება და პროფესიული ორიენტაცია. ამ თემების ირგვლივ ვაპირებთ ტრენინგების, სესიების, რაღაც პატარ-პატარა აქტივობების ჩატარებას, რომლებიც ახალგაზრდებს მისცემ საშუალებას, რომ იპოვონ თავიანთი უნარები განავითარონ და უფრო მეტი გაიგონ ზოგადად არაფორმალურ განათლების შესახებ. დიახ, კეთი, აი პარო კადრში ჩანდა ზურა როგორ გესმის თქვენი გუნდის კიდევ ერთი მონაწილე? კი, რა თქმა უნდა. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. ძალიან კარგი, ზურათ, ჩვენ კითხავთ იმას, რომ აი ამ პროექტის შესახებ ინფორმაცია საიდან მიიღეთ და მსგავსი ტიპის აქტივობები, ესეთი ესეთი საინტერესო პროექტები თუ არის ხულოს მუნიციპალიტეტში ხელმისაწვდომი თქვენთვის. საიდან გაიგეთ და ამ პროექტში მონაწილეობის мотиваცია გვაინტერესებს თქვენი აგრეთვე. პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ეს ტელემაყურებელს. რაც შეეხება უშუალოდ კითხვას, მე ამის შესახებ, ანუ თავდაპირველად ბატონი მამუკა მომზადებული იყო ხულოში და ატარებდა ტრენინგს. მან რესურს ცენტრის დახმარებით შეატყობინა ჩვენს სკოლას და საშუალება მოგვეცა, რომ უშუალოდ ავსტრებელიყავით მის მიერ ჩატარებულ ტრენინგს. ასევე ბათუმის ამერიკულ კუთხეშიც Facebook საიტზე ბევრი მსგავსი ინფორმაცია მოიზებნება, ამიტომაც მოვახერხე მათთან უშუალო კავშირი დამემყარებინა და ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა. ხოლო რაც ეხება რომ გამიჩინა სურვილი რომ ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა, ეს იყო აქტიურად ვიყავი ჩართული მე ამ ბათუმის ამერიკულ კუთხეში, არაერთხელ ვიყავი მათ ტრენინგზე და ექსკურსიაზეც. ხდა სიამოვნება რომ ბათუმის ამერიკულ კუთხეში ჩავსულიყავი უშუალო ტრენინგზე. ეს იყო მედია წიგნერებასთან დაკავშირებით ჩატარებული ტრენინგი. სწორედ ეს გახდა საფუძველი იმისა, რომ მეც მსგავსი ფორმის პროექტი დამეწერა და გადამეგზავნა ამერიკული კუთხისათვის. სურათ საბედნიეროდ გავ
Zura, sa interesoa, ჩვენ საუბრობთ ზოგადად არაფორმალური განათლების მნიშვნელობის შესახებ. Თქვენ ეს შეიძლება ყოფილიყო ერთგვარად გასვლითი ტრენინგი და გასვლით თქვენი სოფლიდან, ხულოს მუნიციპალიტეტიდან გასვლით ცოდნის შეძენის შესაძლებლობა. Sa interesoa, თქვენ სკოლაში, სოფელში, სადაც ცხოვრობთ, რამდენად გაქვთ და არის სივრცეები იმისთვის, რომ თქვენი ინტერესები განივითაროთ და არაფორმალური განათლების განათლებასაც ხელი შეუწყოთ, ასე ვთქვათ. Scousi სამწუხაროდ Scousi ტრენინგები არ ტარდება ხშირად, ძალიან იშვიათად თუკი კვირაში ან რამოდენიმე კვირაში თვეში ან რამოდენიმე თვეში ერთხელ თუ ჩატარდა ტრენინგი. Სწორედ ამიტომ ის ძალიან სამწუხარო ფაქტია, ამიტომაც მივიღე მონაწილეობა, რომ ჩვენ სოფლისა და ჩვენი თემის მოსწავლეთათვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი არაფორმალური განათლება. ზურა, თქვენ დარჩით პირდაპირ ეთერში, იყავით, შემოგერთებთ კიდევ კითხვას დაგჩვალთ, თუმცა მანამდე მამუკასთან უნდა გადავიდეთ. მამუკა გვაინტერესებს ასევე ისიც, თქვენგან რა რესურსზე ექნებათ ახალგაზრდებს ცდომა, რა ტიპის მხარდაჭერას სთავაზობთ და რამდენ ხანს გაგრძელდება თქვენ ეს პროექტის სასიცოცხლო ციკლი რამხელა? Უფრო დეტალურად რომ მოგხსენოთ ინფორმაცია პროექტის შესახებ, გამარჯვებულ გუნდს ერგო გრანტი ამერიკის ელჩოსგან 4000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტ ფლარში. ეს გულისხმობს იმას, რომ ამ თანხით შეგვიძლია ხულოში არსებული კულტურის ცენტრის ბიბლიოთეკაში მოვაწყოთ ახალგაზრდული სივრცე პლატფორმა, რომელიც სწორად აღნიშნეთ ამერიკული კუთხის მსგავსი ფორმატის იქნება. ზურამ უკვე აღნიშნა, რომ სამსახურო სოფლებში და ზოგადად მუნიციპალიტეტებში არ არსებობს ესეთი პლატფორმები, სადაც ახალგაზრდები არაფორმალურ განათლებას მიიღებენ. ივნისის ჩათვლით ახალგაზრდები 5 პროექტს განახორციელებენ, ის 5 ქვე პროგრამა, ასე ვთქვათ, რომელიც უკვე კეთი მისაუბრა და ივნისის ჩათვლით აი ამ თვეების მანძილზე ჩვენ დავეხმარებით მარტს, როგორც შესაბამისი ტექნიკის შეძენით, ისე საჭირო ჰონორარების უზრუნველყოფით იმ ტრენერებს, ვისაც ისინი მოიწევენ. იმდენად, რომ ეს 4000 დოლარი, რომელიც ამ ახალგაზრდულ სივრცეს ერგო, მათ სრულად აითვისონ და რაც თავარია, ისეთი ადამიანური რესურსის მოზიდვა შეძლონ ხულოში, ნუ რომლის მოზიდვაც სამწუხაროდ ფინანსური კონტრიბუციის გარეშე შესაძლებელი არ იქნებოდა. კეთი, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ თქვენი გუნდის შესახებ, მამუკა მოგვახსენა დეტალები, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის ფორმების შესახებ. თქვენ რა გითხრათ, თქვენი გუნდი რამდენი ახალგაზრდისგან შედგება და როგორია მათი мотиваცია, ასე ვთქვათ, რომელი თემით ფიქრობთ, რომ დაიწყებს თქვენ მოღვაწეობას? მარიამ საინტერესოა, მამუკამ აღნიშნა, რომ ყველაზე კარგად გამართული ფორმა ჰქონდა თქვენს პროექტს და ეს ცოდნა და ეს უნარები სად დააგროვეთ, როგორ დააგროვეთ და რა როგორ გადანაწილდა ეს საერთაშორისო თქვენს გუნდში? ჩვენ ხუთი ახალგაზრდა, რომლებმაც უმუშავეთ ამ პროექტზე. რეალურად ჩვენი შეკრება და გუნდა ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბიბლიოთეკის დირექტორს, ხალბატონ ლიანას, რომელსაც შემდეგ ძალიან დიდი მადლობა გადავხატო კიდევ ერთხელ. რეალურად ყოველს ერთი მიზანი გამოძრავებდა და ყოველს გვინდოდა რაღაც ახალი სიახლე შეგვეთავაზებინა ჩვენი ახალგაზრდებისთვის. პროექტის წერაში უშუალოდ ძალიან დიდი დახმარება გაგუწია ბატონმა მამუკამ, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მას, იმიტომ რომ ძალიან რთული პროცესია ზუსტად დეტალურად გაწერა ეს ყველაფერი, მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის, რომელთაც მქონდა რაღაც სახის გამოცდილება, მაგრამ არა იმდენი, რომ ეს ზუსტად შეგვესრულებინა და ძალიან დიდი დახმარება გაგვიწეს მათ და ნუ მოკლედ მუნიციპალიტეტმა, მერიამაც, რესურსებმაც ძალიან დაგვეხმარა ყოველ ჩატარებაშიც, ნუ მდგრადობისთვის და მორალურად დაგვიდგა მხარში, ასე რომ ვთქვათ, რამაც ძალიან დიდი სტიმული და მოტივაცია მოგცა. დიახ, ზურასთან მე მექნება კითხვა გარდა იმ საკითხებისა და იმ საკითხებს ვისაც რასაც ეს აღნიშნული პროექტი ითვალისწინებს, თქვათ კიდევ რა საჭიროების და გამოწვევების წინაშე გახართ მუნიციპალიტეტში, სოფელში და მსგავსი ტიპის პროექტები თქვით რომ ნაკლებია, თუმცა ამ შემთხვევაში საინტერესო გარემოს, ახალგაზრდებისთვის საინტერესო გარემოს შესაქმნელად თავად მუნიციპალიტეტი რას ახორციელებს, აი თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. დიახ, თავად მუნიციპალიტეტი, ანუ აქაურ მერია და რესურს ცენტრი სრულიად ხარს გვიჭერს. მან დაგვაფინანსა, როდესაც როგორც კეთი მახსენა, გავედით სოფლებში, დაახლოებით 10 სოფელში და უფრო მეტიც, სადაც ყოველგვარი ფინანსი თვითონ მერია და რესურს ცენტრმა იკისრეს, ყოველვე დაგვაფინანსეს და ასევე უშუალოდ პროექტის ბიუჯეტის გაწერის დროსაც რაღაც რაოდენობის თანხა შემოწირეს. ასე მათ ხელმოწერა გვაქვს მათი, რომ ისინი საჭიროების შემთხვევაში რათა მდგრადობა შევინარჩუნონ, დაგვაფინანსებენ შესაბამისი რაოდენობის თანხით.
ძალიან კარგი. ხარდაჭერაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მნიშვნელოვანი დეტალია, ეს უნდა აღვნიშნოთ. $5000, რაც ახალგაზრდა მასალჩოსგან მიიღეს, ხულოს მუნიციპალიტეტი და ხულოს მერია, ვინაიდან ბიბლიოთეკარი მერიის ბალანსზე, როგორც მოგხსენებათ, მზად არის მცირე კოსმეტიკური სარემონტო სამუშაოებისთვის თანხა თავად გამოხოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით, მათ იგრძნეს ხარდაჭერა მუნიციპალიტეტის. მადლობა გვინდა საელჩოს სახელითაც გადავხვედოთ ხულოს მუნიციპალიტეტს. სამომავლოდ ასევე მუნიციპალიტეტი გვირდება რომ $4000 სამოწურის შემდგომ საახალგაზრდული სივრცის პლატფორმას მათ მხარდაჭერა ექნება. ისე რომ ეს მხოლოდ ერთჯერადი პროექტისთვის დაარსებული სივრცე არ იყოს. მხარდაჭერა ექნება ჩვენგანაც, ამერიკული ფუტხისგანაც, ბუნებრივია, მთავარი ახალგაზრდებმა შეინარჩუნონ ისეთივე მუხტი, როგორიც აჩვენეთ მათ პროექტის მომზადების პროცესში. და სასურველია და აუცილებელია ალბათ, რომ თანაბრად და თანასწორად იყვნენ ჩართული როგორც ხულოს ცენტრში და ახლო სოფლებში მცხოვრები ახალგაზრდები, როგორც განაპირა და მოშორებით საფუძვლად. რა თქმა უნდა, ზურამ უკვე აღნიშნა, რომ კვლევის ეტაპშივე ახალგაზრდები მათ გაინაწილეს სოფლები და შესაბამისად კვლევას ატარებდნენ არამხოლოდ დაბახულოში მუნიციპალიტეტის ცენტრში, არამედ რიგ სოფლებში და პროექტი ისე აქვს დაწერილი ახალგაზრდებს, რომ ისინი თანაბრად უზრუნველყოფენ ჩართონ სხვადასხვა სოფლებში მცხოვრები ახალგაზრდები ამ ჩვენი ახალგაზრული პლატფორმის აქტივობებში. ივანე, ეს რაც შეეხება ამ შემთხვევაში ხულოს მუნიციპალიტეტს, საინტერესოა სამომავლოდ ამერიკული კუთხე რამდენად აპირებს და თუ არის გეგმაში რომ სხვა მუნიციპალიტეტებშიც განახორციელოს მსგავსი პროექტები. ამერიკული კუთხე და მადლობა ამ შეკითხვისთვის. ამერიკული კუთხე და ამას ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავთ, თუმცა ბაზირებულია, ასე ვთქვათ, ლოკაცია არის ბათუმში, მაგრამ აღნიშნავს იმას, რომ ზრუნავთ მხოლოდ ქალაქში მცხოვრებ მოსწავლეებზე და ხშირია ჩვენ ამას აუთრიშ, ანუ გასვლითი პროგრამებს უწოდებთ, ჩვენი გასვლითი პროგრამები მუნიციპალიტეტებში. თუმცა ყოველ ასეთი პროგრამა ბუნებრივია შემოიფარგლებოდა ერთჯერადი ვიზიტებით. ეს პირველი ასეთი მასშტაბური პროექტი, როდესაც ახალი სივრცე ფუძდება ამერიკის საელჩოს მეშვეობით. პირველი მინდა სხვა მუნიციპალიტეტებსაც მოუწოდოთ აჭარის მასშტაბით, რომ ანალოგურად იაქტიურონ, როგორც ეს ხულო მოახერხა, ეხლა უკვე ნათელი მაგალითი აქვთ, რომ ყველაფერი შესაძლებელია და თუ კი ისინი ამას მოინდომებენ და ენერგიას ჩადებენ, მსგავსი ახალი პლატფორმების ხილვა თავადაც შეუძლიათ საკუთარ მუნიციპალიტეტებში. რაც შეეხება ჩვენ სამომავლო საქმიანობას, ხულოსთან ვაგზელებთ აქტიურ თანამშრომლობას, ასევე აქტიურად გსურს ვითანამშრომლოთ ქედასა და შუახევის მუნიციპალიტეტებთან, ისე რომ განსაკუთრებული ფოკუსის ქვეშ ყავდეს ხელვაჩაური და ქობულეთი. ამ შემთხვევაში ხაზი არ გაუსი, იმიტომ რომ ისინი უკვე აქტიურად არიან ჩართულები ჩვენს პროგრამებში და ისინი ერთგული მომხმარებლები არიან, ასე ვთქვათ, ჩვენი რესურსებში. და ბოლოს საბოლოო ჯამ შევაჯამოთ აღნიშნული პროექტი თქვენ და როგორც კოორდინატორი და როგორც მოკლედ პროექტის დასაწყისში და დაბოლოებას ამ თლიან ამ პროცესს უყურებთ, რა შეუდებით, რა შედეგზე გსურთ რომ გახვიდეთ? ჩვენი და ამერიკის საელჩოს უმთავრესი მიზანი გახლავთ, რომ ამ პროექტის და ანალოგური პროექტების მეშვეობით ახალგაზრდებს ჰქონდეთ წონა ისეთ რესურსებზე, რომელზეც ჩვეულებრივ მათ წონა არ აქვს, როდესაც ისინი მუნიციპალიტეტებში ცხოვრობენ და რაც თავარი ისინი აქტიურ მოხალხეებად ჩამოაყალიბოთ, ისე რომ ერთიანი ჯანსაღი ნათელი საზოგადოების შემქმნელები უკვე თავად აღმოჩნდნენ და თავად შექმნან ის ახალგაზრული საარსებო საშუალებები, რომელიც შეიძლება სამწუხაროდ აქამდე არ არსებობდა მუნიციპალიტეტებში. კეთი და ზურა, ასევე თქვენს მოგმართავთ, თქვენი მოლოდინები რა არის ამ პროექტისგან, რა სალოდებთ? როცა ყველაზე ყავით გასული, რაღაც პატარა საინფორმაციო შეხვედრა ჩავატარე და მაშინ ბავშვებისგან იმდენად დიდი მუხტი წამოვიდა, იმდენად დიდი სურვილი და მოტივაცია, რომ ფიქრობ, დარწმუნებულიც კი ვარ, რომ ეს პროექტი ნამდვილად ძალიან შედეგიანად ჩაივლის და არ დასრულდება მხოლოდ რაღაც ამ ხუთი პროექტით, გავაგრძელებთ მომავალში საოცრებლად ფუნქციონირებას და ეს პლატფორმა ჩამოყალიბდება ალბათ რაღაც ისეთ სივრცეს, სადაც ახალგაზრდები, ხულოლი ახალგაზრდები თავიანთავს იპოვიან. ძალიან კარგი, ზურა, გისმენთ ასევე? და ახლა ნამდვილად, როდესაც სრულები ვიყავ ძობლებში, მათი აქტივობა ძალიან იყო აქტიუად, იყვნენ ჩართულები, თითოეულ სანამ უშუალოდ გადავიდოდით კლევაზე, მანამდე სიტყვით მიმართეთ და გავეცანით თუ რა იყო ჩვენი საქმიანობა. ძალიან საინტერესო გამოდგა საბოლოო ჯამში, აქტიურად იყვნენ ჩართულები თითოეული მათგანი, როგორც კოლექსში ნახეთ, ისინი უშუალოდ მუშაობდნენ სკოლების და ასევე კლასგარეთ სამუშაოებში ნაკლებად იყვნენ ჩართულები, ამიტომაც მიესალმეს, უპირველესად მიესალმნენ ჩვენს მიერ შემოთავაზებულ სამუშაო პროექტს, ეგრეთ წოდებულს. ძალიან კარგი, წარმატება მინდა გისურვოთ თქვენ თლიანთ ამერიკის კუთხესაც და ჩვენ მაყურებელს მინდა შევახსენოთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ მამუკა საფერძე, ბათუმის ამერიკული კუთხის კოორდინატორი, გარდა ამისა ქეთი აბულაძე, ხულოს საჯარო სკოლის მოსწავლე და Skype-ის საშუალებით შემოგვერთა ზურა ბოლქოძე, სოფელ განახლების საჯარო სკოლის
მოსავლე. ძალიან დიდი მადლობა განცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ მარიამ უნდა დავამშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. დღესთვის ეს იყო ბოლო ჰეშტეგი გემშვიდობებით დაბრუნდებით ხვალ ზუსტად 7 საათზე ეთერში ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. მადლობა რომ გვიყურებდით და ასევე არ დაგავიწყეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.